Sisqlis problema Tbilisi, ratom sheperxta dedakhalakis tsqalmomaregeba. Georgian Watson Power-i problemis mizes ganmartavs. Kompaniya tsqlis shezghudvit mitsodebas sareabilitatsio samushaobs ukavshirebs. Nadzaladebisa da Goldanis rayonebshi tujis milebi dazianda sva rayonebshi ki aghdganiti samushaobi tardeba. Ramdenime kvire Tbilisis svadasva ubanshi tsqlis mitsodeba periodulad tsqdeba. Ramdenime dghe Ata Saakatsis kucha Avlabari Gvdanula Gvdanis meore da Temkis meotkhe mikrorayonebi tsqlis gareshe iqo darchenili. Es qali dilasageti modis meore sartsulamis. Ar khonda tsqali ori dghi ar khonda tsqali. Arts gauktkhilebi vart rame ese viqavit utsqlot. Georgian Water and Power-is teknikuri direktoris moadgilis Omar Gotsiridzis tkmit, Nadzaladebis rayonsa da Gvdanulashi tsqlis shetsqota tujis milebis dazianebam gamoiqvia. Sva ugnebshi ki mizezi mimdinare sareabilitatsio samushaoebia. Gotsiridzis tkmit, dedakhalakshi tsqalsadeni da sakanalizatsio sistema mtlianat itsvleba. Ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პროგრამა 24 საათიანი წარმომადგენლობა დედაქალაქის ამ მიზნით მთელ ქალაქში მათ შორის გდანშიდაც ვაკეთებთ გარკვეულ სამუშაოებს ეს არის ქსელების რეაბილიტაცია გადალაგება ეს არის რეგულატორების ჩაყენება ეს არის ატომო სადგურების გადაიარაღება ეს არის რეზერვების მშენებლობა და ცალკეული მშენებლობა იწვევს გარკვეულ შეფერხებებს იზოლებული ხდებით გარკვეულ მონაკვეთებში გავთიშოთ წყალი რომ ჩატარდეს სამუშაო ხარისხენად Georgian Water and Power შე წყლის შეწყვეტის ან დაბალიწნების მიწოდების მიზეზად წყლის გადახარჯვასაც ასახელებენ. ომარ გოცირიძის თქმით, გაზრდილი მოხმარების გამო რეზერვუარების სწრაფად იცლება და შევსებას დრო სჭირდება. ის რაოდენობა, რაც დედაქალაქში წყალის შემოდის, ნებისმიერ ქალაქში ყოფა მათ შორის თბილისს, მაგრამ ძალზე დიდი ამ დროს გაზრდილი მოთხოვნილება, დიდია ხარჯები, დიდია დაღვრები, მიზნოდაღვრებიც არის და მიზნობრივიც, ამიტომ ეს იწვევს გარკვეულ შეფერხებებს. და საერთოდ ამჟამად არაგვის რაოდენობა ძალიან მცირეა, წყალმცირეობა საერთოდ ცოტა მოდის არაგვი, ეს თავისთავად მოქმედებს წყალმორაგების სიუხვეზე. Georgian Water and Power-ი თბილისელებს ქსელის რეაბილიტაციის დასრულებას წლის ბოლოსთვის პირდება. მანამდე კი განმარტავს, რომ თბილისში წყლის მიწოდებაზე შეფერხებები ისევ მოსალოდნელია.